ევნებით ამბობენ რომ დიპლომატებთან საუბარი მოსაწყენი არისო და სულ რაღაც კლიშეებითა და დაშტამპული ტექსტებით საუბრობენ, მაგრამ გამონაკლისი ნამდვილად ჩვენთანაც არსებობს და სწორედ ესეთ ადამიანთან გვექნება დღეს სტუმრობა. უბრალოდ ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ჯაფარიძე საქართველოს უნივერსიტეტში კითხულობს და როგორც მე ვიცი ძალიან პოპულარული ხარ და ახალგაზრდობა ყოველ შემთხვევაში დიდი სიამოვნებით გისმენ და კი აი სწორედ ალბათ თქვენი საუბარი იქნება ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესო და ალბათ შედეგიანიც, აი ძალიან უცნაური და გაურკვეველ სამყაროში ვცხოვრობ, ძალიან უცნაური და მე თუ მკითხავ წინააღმდეგობრივი ინფორმაციები მოდის, ლამის არის ერთმანეთს დააყარეს ჩინეთმა და ამერიკამ დიპლომატიაზე სულ არ მინდა საუბარი არ დაგივალავთ. აი რა არის იცით, აი გარეთ არის ფოთი, შიგნით გაურკვევლობა, მე ახლა არ ვიცი თქვენ მანქანა ყავთ თუ არა. აი დღეს ისე გამწარდით, ისეთი გაბრაზებული ვიყავი. აი იმაზე ტროტუარზე მოხვევის პაკლიშკა შეეხო ტროტუარზე რა წრელი ის იყო და გამესკდა პაკლიშკა. ძლივს დავაყენე ზაფასკა და ნუ ელიავაზე არის ეს აბურავი. არც ერთი არ მუშაობს თურმე აგერ ორი კვირა არის. ეს აი აბსურდია, შეიძლება რომ აი რაღაცა ერთი მაღაზია მაინც საბურავებისა რო არ მუშაობდეს. არ შეიძლება რომ ერთი საპარიკმახე რომ მაინც არ მუშაობდეს. აი მე თუ მკითხავთ აი სტერილური და კრეტინული ქვეყანა გავხდით. არასწორია, იცით, აი მართა არასწორი არის და არც ახლა მე ძალიან ბევრ არხზე უსმენ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩარტებს და ყველგან რაღაცა მუშაობს და ახლა მაგალითად აი ნიუ-იორკში ავტოისა და საქალაქო ტრანსპორტი მუშაობს. ჩვენთან არაფერი არ მუშაობს. არასწორია, იცით, აი ძალიან უცნაურია და ახლა მე წინაპირასაც ამ თემაზე ვსაუბრობდი. იურიდიულად არ არსებობს ცნება კომენდანტის საათი. არ თქმულა თვითონ პრემიერ-მინისტრის მოადგილეც კი ამბობს ეგრეთ წოდებული რა კომენდანტის საათი, აი მე პარასკევს აი მინდა გითხრათ ღამე აქედან წავედი ბათუმში. ხო და აი იმ წვიმაში იცით და შემეცოდნენ ჯარისკაცების პატრულის ხალხი შემეცოდნენ ძალიან ყურადღებიანები არიან და აი ძალიან თბილი ადამიანები არიან სხვა შორის აი 23-ჯერ გამაჩერეს და არავით არის ისეთი აი ახლა ძველ დროს რამდენჯერ გაგაჩერეთ 23-ჯერ? იგი დავთვალე აქეთებისას 26-ჯერ გამაჩერეს და წვიმაში იცი ზოგს ქუდი არის ხურა ზოგს რა მაგრამ ისეთი კორექტულები იყვნენ და ისეთი და ის ნუ რაღაცა ის კლიშე აქვს რომ უნდა სიცხე გაგიზავონ და თვითონ მე ახლა ნუ ინფორმაცია მაინტერესებდა და არავის არ აღმოაჩნდა სიცხე და აი სულ ფიქრობდი, იცი, ჯერ ეს კომენდანტის საათი ხო კრეტინიზმი არის, ახლა ნუ ამბობდნენ რომ კრიმინალმა რო არ მოიმატოსო პრევენცია არისო. არავინ არ დადის მანქანებით, არავინ რაღაც ხარი აი ეს გაქცევის მცდელობით ესეთი არ დარღვეულა და არ მომხდარა არაფერი ფაქტი და აი რისთვის გაკეთდა ეს აი რო უყურდები ამ პოლიტიკური ის არის არ ვიცი წვრთნა და ვარჯიშები ეს იგრებს რო ეძახიან რუსები სამხედრო თამაშებები აი რაღაც ამდაგო არის დაბეჭდება დამჭამე და მე არ ვიცი ახლა აი მაყურებლებსაც მინდა ვთქვა ბათუმში ისეთი აი თავისუფალი და ლაღი ცხოვრება არის ვერც იფიქრებ რომ აქ თბილისში კანტიკუნტა დადის ხალხი აი მასობრივად დასეირნობენ ხალხი და ძალიან ბევრი რუსები არიან სხვათა შორის და აი ეს ბულვარზე ხო ველოსიპედები ერთმანეთს ეჯახებოდნენ. ძალიან ის არის, აი გაურკვეველი ქვეყანა ვართ და აი მე მართა მეკვირს აქ აი რამდენი ხანს გაძლებს ქვეყანა. საბურავი რაღა მილიონიანი ქალაქია და ძალიან ბევრს უსხდება საბურავები ეს ნუ ბუნებრივი ისაა პროცესი და უნდა იყოს სადმე. აი ეს ვულკანიზაციას 1-2 ადგილას არის მარტო. ეს პრობლემაა, არ ვიცი, აი თქვენეული შეფასება მაინტერესებს, აი არა, ბოლო აი არსებობს ხო საერთაშორისო გამოცდილებები ჩვენთან არ არის ეს ტოტალური სიკვდილიანობა, არ არის ასეულ ათასობი და ის გონი ახლა 160 თუ რაღაცაზე ავიდათ. აი რატო ვართ ესე და აი რატომ არის ესე უცნაურად ეს ქვეყანა მოწყობილი? დღეს ახლა ეკონომიკის მინისტრს უსმენდი ისო რა ქვია ხელშეუწყოთ ბიზნესაო მაქსიმალურად ვეცდებით რომ თავიანთი ბიზნესიო გამართონო მაგრამ თუ არ დაგვისაო ჩვენი აზრით ვარ მოისმინესო თუ რაღაცა დავაჯარიმებთ ზღათ შორის ლელა კაკულიასთან ვიყავი გუშინ იმაში ურეკში გრანდიოზული მშენებლობები წავიდა იქა და ასვადდნენ ძლივს ტროტუარი ეღირცა ურეკს და გაჩერებულია ყველაფერი
არ არის სწორი, ერთი მაქსიმუმ 2-3 კვირაში ხო დასრულდება ყველაფერი და ურეკი არის აი უნიკალური ადგილი, იცით ნამყოფი ხარ? კი, ბავშვობაში ურეკში დავდივარ. ბავშვობა სხვა არის, ეხლა და ეხლა ისეთი კვლევები არის ამ ურეკთან. აი ჩვენ ხო ფაქტიურად სულ ყველას ეს არ ვიცი რას ეძახიან ამას. აი ყოველ შემთხვევაში მომაწესრიგებელია ძალიან ბევრი რაღაცა, ყველას ხო იმუნიტეტი გვაქვს დაქვეითებული. იმუნიტეტს ამაღლებს არნახულად. ზღვა სახსროვან დაავადებებს კურნავს ის მაგნიტური ეს ქვიშა. ეხლა იქ აი უნდა მე ყოველ წელიწადს დავდივარ იქა და ვიცი რაც ხდება და როგორ ხდება. ეს ერთი წელია გამოცოცხლება იქა და ვერაფერს ვერ ამთავრებს. აი ფაქტიურად აპრილის დასაწყისში ყველა მიმდინარე რემონტებს ასრულებენ რომ მიიღონ ხალხი და დაშინებულები არიან ახლა ძალიან ბევრს ვიცნობ იქა და ჯარიმების გვეშინიაო და გაყინულები ვარ. არასწორია ეს მიდგომაც. აი ცალკე გამოდის ეკონომიკის მინისტრი და იძახის რომ სტიმულს ვაძლევთ და ცალკე იმას არ ვიცი მე ჩემი გულის ტკივილი გითხარით გია და აი როტებდის გავძლებთ ესე აი ტოტალურად ხალხი სახლებში ზის. ტაქსის ფასმაც მოიმატა. ძალიან ძნელია გადაადგილება და მილიონიანი ქალაქის ესე გაყინვა. მე არ ვიცი. თან ეს იდიოტური ნეტავი ვინ მოიფიქრა ეს რომ ცოლ-ქმარი თუ მანქანაში და ცოლი უკან უნდა ეჯდეს. რომელმა დებილმა გადაწყვიტა ესეთი რაღაცა. უცნაურობებია და ეს კოლოსალური ტიტანური ჯარიმები. მოდით ერთად გავიაროთ რა ყოფაშია საბჭოთა საქართველოს, რა ყოფაშია მსოფლიო და დღეს ირანის ადმირალმა რაღაც სასტიკი ესე ვთქვათ შეშფოთება დააფიქსირა ამერიკელები ჩაქრავენო კორონას ვირუსთან ბრძოლაში ხელს გვიშლიანო. რა ვიცი, უცნაური ქვეყანა ვარ და უცნაური პერიოდია ესე ვთქვათ აი ამ ჩვენს აი ამ ყოფაში. რას ფიქრობთ გია ამ ამბავზე და საერთოდ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამის შემდეგ როგორი იქნება ქვეყანა და აი რა რყევები და ძვრები იქნება მოსალოდნელი და ხა მე ვიცი რომ საქართველოს უნივერსიტეტში ახალგაზრდობა ყოველთვის ბარომეტრია პულსზე ხელი გიჭირავდა მათი განწყობები როგორი არის თუ არა პროტესტი არის თუ არა აი ის რასაც ქვია ჩვენს სივრცეში შემოდის ხელისუფლება ტლანქი ხელები და მაინტერესებს მართლა და მოდი თავისუფლად გავიაროთ რა ეპოქაში ვცხოვრობთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. თქვენ ძალიან ბევრ თემას შეეხეთ და კი გვაქვს 48 წუთი. რომელი ერთი და მოდი მაშინ დავიწყებთ საქართველოს უნივერსიტეტით და ახალგაზრდობით. მე გავიგერო თქვენ თურმე ინტერნეტით უკავშირდეთ. კი ბატონო, ჩვენ დიდი ხანია გადა 23 მარტიდან თუ სწორად მახსოვს შეიძლება ვწდები და ცოტა უფრო ადრე გადავედით დისტანციურ სწავლებაზე. ჯერჯერობით ყველაფერი მიმდინარეობს ესეთი საკმაოდ წარმატებულად, მეტიც ანუ დასწრება უფრო მაღალი გვაქვს ვიდრე აუდიტორიაში გქონდა. იმიტომ რომ კი ბატონო, ანუ რამდენიმე არ არის მხოლოდ ერთი მიზეზი რომ თქვათ სახლიდან გაუსვლელად შეუძლიათ. არა, სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ჩვენმა სტუდენტმა დაკარგა სამუშაო ადგილი. ნუ აი კონკრეტულად ერთ-ერთი კომპანია დახურეს, სადაც რამდენიმე ჩვენი სტუდენტი მუშაობდა. ნუ ახლა ამ ყველაფერს აქვს თავისი ასე ვთქვათ დადებითი მხარეებიც, ხო, ნაწილი გვერდება თავისი მუდმივი საცხოვრებელი ადგილიდან და არის ხოლმე ასეთი კომიკური მომენტებიც, როდესაც მან მამლის ყივილი ისმის, იმიტომ მე დილ 9 საათზე მაქვს როგორც წესი ლექციები, ან თქვათ ხანდახან შორიდან ძაღლის და ანუ სახლში ძაღლის და ასე შემდეგ ეს ყველაფერი არის ხოლმე, ხო? ანუ ის რომ თქვათ ტრანსპორტირების ხარჯები არ აქვთ და იგივე თქვათ თბილისში ქირის ხარჯები ეზოგებათ, ეს არის რასაკვირველი, ასე ვთქვათ, აი დადებითი ნაწილი. დისტანციურ სწავლებას მე მგონი საქართველოში აქვს მომავალი, აი უცნაურია აქამდე რატომ არ აკეთებდა ამას განათლების სამინისტრო და რატომ ხელმძღვანელობდით რაღაცა დრომოჭმული მართლა საბჭოთა რაღაცა სტერეოტიპები და საზომებით. საქართველოს უნივერსიტეტი დიდი ხანია ითხოვდა დისტანციური სწავლების დაშვებას. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვეულებრივ სწავლებაზე უარს ვამბობთ. რასაკვირველია, არა, უბრალოდ პარალელურად აუდიტორიის პარალელურად ქონოდა საშუალება, რომ დისტანციურად გვესწავლებინა. მაინც და მაინც
რაღაცა უბედურება უნდა მომხდარიყო, რომ ცოტა რაღაცა შესულიყო სინათლე იმ ბიუროკრატიის ტვინებში, ვის ტვინებშიც მანამდე წარმოუდგენელი იყო აუდიტორიის მიღმა, რაღაც ლექციის და სასწავლო პროცესის ჩატარება. ანუ კარგი რაღაცეები შეიძლება მოხდეს, ხო? სამყარო ცხადია იცვლება. მე არ მგონია რომ დიდი ბოდიში სამყაროს ცვლილებასთან დაკავშირებით მინდა გავიხსენო. 66-67 წელი იყო ფანტასტიკური გეოგრაფიის მასწავლებელი ყავდა და მან მოგვიყვა რომ აი ავსტრალიაშიო ძალიან დიდი სივრცეაო. პატარა ფერმერული ისინი არისო მეურნეობებიო და ზოგში 4, ზოგში 3 ბავშვი არისო და თანხის ეკონომიის მიზნითო სკოლები არ არსებობსო და რადიოთი ასწავლიანო და სადღაც 100-150 კილომეტრის მანძილზე ვინ ცხოვრობს რადიოთი სწავლობენო და ხლა დრო როგორ შეიცვალა ეხლა ეს ჩვეულებრივი მოვლენა და ბავშვი გაოგნებულები ვიყავით რა. კი ბატონო, აი ტექნოლოგიური სამეცნიერო პროგრესი იმის საშუალებას იძლევა, რომ ჩვენ რაღაც ახალი მეთოდები შევიტანოთ, ან დავხვეწოთ ძველი მეთოდები და ამის არ გამოყენება. დიალოგები გაქვთ, ხო? კი, რასაკვირველია, სხვადასხვა პროგრამას ვიყენებთ. ამჟამად ვართ Microsoft Teams-ზე, უნივერსიტეტმა ეს სპეციალურად შეიძინა, იმიტომ რომ ჩვენთან ერთდროულად მიმდინარეობს რამდენიმე ლექცია. არა მარტო საქართველოს უნივერსიტეტში, კავკასიის უნივერსიტეტში, ჯიპაში, ყველა უნივერსიტეტი უკვე გადაერთო. არა ამის გარდა ვთქვათ, სხვადასხვა პროექტებია, რასაც ვთქვათ, ვახორციელებთ, რამდენიმე პროექტში ვარ ჩართული, მაგალითად ჭავჭავაძის ცენტრი ჩვეულებრივ შაბათ-კვირას ჩვეულებრივ ფუნქციონირებს და გვერდთვებიან ბათუმიდან, ზუგდიდიდან, ქუთაისიდან, ნუ თბილისიდან, ანუ მთელ საქართველოს რო ვფარავ, ვთქვათ, ეს Zoom-ის პროგრამაში Microsoft Teams-ი, კიდევ ვთქვათ, სხვა საშუალებებს იძლევა. რასაკვირველია ამას ვაკეთებთ, ეხლა თქვენ ახსენეთ ახალგაზრდებში ახალგაზრდებში, ანუ როგორ უყურებენ ისინი ამ ყველაფერს. აი მე გეტყვით, რომ არ ვიცი, მე არ შემხედრია ჯერჯერობით სტუდენტი, თუ ვინმე არის, აი ხვალ ვიკითხავ კიდევ ერთხელ, კომენდანტის საათთან დაკავშირებით აბსოლუტურად ყველას აზრი არის ერთნაირი, რომ ეს არის რაღაც გადაჭარბებული და ამის საჭიროება არ დგას, ყველასთვის მართლა რაღაც სიგიჟის სფეროს წარმოადგენს ის, რომ 9 საათის შემდეგ შეიძლება ესე იგი სახლიდან ვერ გადიოდეს, ისევე როგორც თქვათ ეს რაღაცა მანქანის რეგულაცია. მე აბსოლუტურად მესმის თუ რატომ არის ეს რეგულაცია მიღებული, აბსოლუტურად მესმის თქვათ კომენდანტის საათის საკითხის, ანუ მე რომელიც თქვათ არ გამოვირჩევი, როგორც ხა თუ ჩემთვის თუ გისმენიათ, მე უფრო კრიტიკული ვარ, ხო, ხელისუფლების მიმართ და ყოველთვის უფრო კრიტიკით გამოვირჩევი და ხა ეს ის შემთხვევა არის, როდესაც ჩვენ უნდა ვიყოთ რასაკვირველია პირველში სახელმწიფოს სოლიდარულები და ასეთ კრიზისულ სიტუაციებს, ასე ვთქვათ, აი როგორც ესეთი ტერმინია დროშის გარშემო შემოკრება ახასიათებს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ დავსვათ სრულიად ლოგიკური საღ აზრზე დაფუძნებული მათ შორის ვთქვათ კრიტიკული შენიშვნები, ხო? თუ ვთქვათ ეს კომენდანტის საათი ხდება იმის გამო, რომ დაწესებულია იმის გამო, რომ კრიმინალი შევაკავოთ, ხო? მაშინ ახლა იგივე ვთქვათ, იგივე მიზეზით კრიმინალი რომ შევაკავოთ, შეგვიძლია 365 დღე დავაწესოთ, ხო? კომენდანტის საათი დღისითაც დავაწესოთ, ხო? დღისით არ ხდება კრიმინალი? ანუ იმას, რასაც ადგილი შეიძლება გქონდეს ღამით, განაე შეიძლება დღისით არ მოხდეს? მაშინ გავავრცელოთ 24 საათი იყოს. თქვენ სწორად ბრძანეთ სამართლებრივად რამდენად დგას კიდევ ეს, ანუ ეს არის კომენდანტის საათის მაგვარი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხა ქუჩაში რომ გავიდეთ ბეტერიდან არავინ არ გვესვრის, მაგრამ ნუ კიდევ უფრო იქნებ ვიღაცისთვის ჯობია ბეტერიდან ესროლონ, ვიდრე ვთქვათ 3000-იანი ჯარიმა დააკისრონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ თქვენ ხა იმის მიუხედავად ვიღაცები ამ ქვეყანაში ენდობიან თუ არ ენდობიან გამოკითხვებს. ყველა გამოკითხვა აბსოლუტურად გვიჩვენებს, რომ მოსახლეობის 90% სადღაც არის 800 ლარი და 800 ლარის ქვემოთ შემოსავალი, ხო? ესეც აღარ არის დღეს, იმიტომ რომ ქვეყანა არის გაჩერებული, ხო? მესმის, რომ მე არა ვარ ექიმი, მაგრამ და კონსპირაციებისაც არ მჯერავს, ხვდები, რომ რადგან მთელი მსოფლიო სამედიცინო საზოგადოება თანხდება იმ აზრზე, რომ საქმე გვაქვს მართლაც რაღაც ძალიან სახიფათო ვირუსთან. კი ბატონო, მივიღოთ, რომ ეს არის ძალიან სახიფათო ვირუსი, მაგრამ ხა სახიფათო ვირუსის გამო არ უნდა შევზღუდოთ ის ძირითადი, აი ფუნდამენტური თავისუფლებები, რისთვისაც ბოლოს და ბოლოს ხოვრობთ, ხო, სიცოცხლეს აზრი არ აქვს თავისუფლების გარეშე, ხო? ანუ ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ვიპოვოთ რაღაც შუალედი თავისუფლებასა და რაღაცა აუცილებელ საჭირო ზომებს შორის. კი ბატონო, ანუ
ჩვენ არ გაურბივართ თან ვალდებულებებს, ხო, პირიქით, არა, ჩვენ პირიქით, აი, ჩვენ როგორც ანუ დავიჯერო ახლა ვინმე შეიძლება იმაზე მეტად ზრუნავდეს ჩემს ჯანმრთელობაზე, ვიდრე მე თვითონ შეიძლება ზრუნავდე. დავიჯერო ახლა ვიღაცა შეიძლება უფრო მეტად ზრუნავდეს ჩემს, ვთქვათ, შედარებით, ვთქვათ, ხანში შესულ მშობლების ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვიდრე შეიძლება ვთქვათ მე ვზრუნავდე. ახლა ცოტა დაუჯერებელი რაღაცაა, ხო? ახლა გამონაკლისები შეიძლება არსებობს, მაგრამ ეს გამონაკლისები პირიქით ადასტურებს წესს, ხო? ჩვენ უნდა მოვახერხოთ, დავიჭიროთ შუალედი თავისუფლებასა და აუცილებლად მისაღებ ზომებს შორის. მე ვესაუბრები უცხოეთში ჩემს მეგობრებს, ქართველებს და მათ შორის არაქართველებსაც, ხო? ანუ გამომდინარე იქიდან, რომ აქეთ-იქით მომიწია სულ ცხოვრება, ყველა ბევრ ქვეყანაში მყავს მეგობარი. ხა, ეგეთი რაღაცა რა ჩვენთან ხდება, აი, კომენდანტის გავსი რაღაცა. საბერძნეთმა მაგალითად ჩვენზე ადრე შემოიღო каранტინი. საბერძნეთიც არის წარმატების მაგალითი. არსაც საბერძნეთში მთავრობა არ ამბობს, რომ აი მე ახლა ფული ავიღე და გახარჯავ, იმიტომ რომ ეს არის ხალხის ფული. ფულს, რომელსაც ხარჯავს მთავრობა, ეს არის ჩვენი გადასახადებიდან მიღებული ფული. არ არსებობს მთავრობის ფული, არ არსებობს ხალხის ფული, არ არსებობს სახელმწიფოს ფული, არსებობს ხალხის ფული. ფული, რომელსაც ხარჯავს მთავრობა ხალხზე, ეს არის ხალხის ფული და ეს უნდა იხარჯებოდეს აუცილებლად ხალხზე. არც ერთ ქვეყანაში არ მიდის ასეთი სამარცხვინო, ხშირად ძალიან ისეთ სამარცხვინო ტყუილებზე დაფუძნებული რაღაცა პროპაგანდა, როგორიც მიდის ჩვენთან. ვაფასებ მართლა, რასაც აკეთებენ ქართველი მედიკოსები, მეტიც აი აბსოლუტურად სოლიდარულია, შეიძლება უცნაური რაღაცა გითხრათ, მაგრამ აი თავიდან ბოლომდე სოლიდარული ვარ და ჩათვალეთ, რომ აი ამ შემთხვევაში გელაპარაკებათ პრემიერ-მინისტრის მხარდამჭერი, შეიძლება აი ამ მომენტში ჩემზე მაგარი მხარდამჭერი პრემიერ-მინისტრს გახარიას არ ყავდეს, მაგრამ ხა, იმასაც ხო უნდა მიაქციოს პრემიერ-მინისტრმა ყურადღება, რომ აი ეს კამპანია, რომელიც მიდის სინამდვილეში არ მუშაობს მთავრობაზე, ნეგატიურ არ შეიძლება ყველაფერი დაიბრალო, ხა დავა იმაზე, ვინ გააკეთა, გაიღეთ რა კადრები, ნახეთ, როდის გაიხსნა და დამთავრდა რა ამ ლაბორატორიის თემაც. ხო არ შეიძლება ლაბორატორიის თემაც აქციო პროპაგანდა. შეიძლება დღეს ამ ლაბორატორიის დამცველები იყვნენ ის ხალხი, რომლებიც ერთი წლის წინ მახსოვს, რას ლაპარაკობდნენ ამ ლაბორატორიაზე, ხო? ხო და რო გავაგზავნო, ანუ ვესაუბრები, ესე იგი, ადამიანებს უცხოეთში ხლა მსგავსი ზომები ბევრგან არ არის. მესმის, რომ სხვადასხვა ქვეყანამ მიიღო რაღაცა სხვადასხვა მეთოდებიცა და როგორ გამკლავდა. შვედეთი იყო, რომელმაც ოდნავ განსხვავებული გზა ირჩია, მაგრამ აი ბოლო ინფორმაციები, რაც გვაქვს იმავე შვედეთიდან, ღია წყაროებით ჩანს, რომ იმდენად გაიზარდა, ну, ყოველ შემთხვევაში სკანდინავიურ ქვეყნებში შვედეთიდან ნორვეგია არის ყველაზე წინ, იმდენად გაიზარდა, როგორც ჩანს, შვედეთიც ცვლის ამ მიდგომას. მესმის, რომ სოციალური დისტანცირება და каранტინი როგორც ჩანს მედიკოსებისთვის ჯერჯერობით ეს ერთადერთი გზა, რომელიც შედარებით წარმატებით მუშაობს ამ ყველაფერთან მიმართებაში, მაგრამ აი ხლა რას თქვენ ბრძანეთ, როგორ შეიძლება ვთქვათ, აი მართლა საბურავისთვის, აი თქვენ ბრძანეთ 1 რატო არ უნდა იყოს, 10 რატო არ უნდა იყოს, ანუ აი დავიჯერო ახლა საბურავების თემა, რამდენი ხალხი ტრიალებს ამ საბურავების რაც არის, ხო, ვულკანიზაციაში. აი რო გაიხსნას, ვთქვათ, აი ერთდროულად არ შეიძლება იყოს 3. აი რამდენი ტრიალებს, ხო? პოლიცია ხომ მუშაობს? მუშაობენ ცვლებად. უნდა მუშაობდნენ ყოველ შემთხვევაში მაგალითად დიპლომატიური კორპუსიც კი რამდენიმე ქვეყანაში გადასული არის ცვლებად მუშაობენ. ანუ ორი კვირა გადის ერთი ნაწილი თუ იქ თქვათ რაღაცა კლასტერი შეიქმნა, ну მეორე ნაწილი, მეორე ცვლა არის უკვე მზად რომ ის ჩაანაცვლოს. ხო, ანუ რაღაცა წესები შეიმუშავოს. დავიჯერო ახლა ეს არ შეიძლება ვულკანიზაციებში მოხდეს. მე ზეთმა ამინთო და არ ვიცი, სად უნდა წავიდე, სად შეიძლება, ხო? ანუ რაღაცა, ხო, აი, ეგეთი რაღაცეები, ხო, რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ ჩვენ რომ დავიჭიროთ ეს ოქროს შუალედი. შეუძლებელია ვირუსზე მეტად გონია რომ ჩვენ დაგვაზიანებს ვირუსის შემდეგ მდგომარეობა რაც იქნება საქართველოში. ახლა თქვენ ბრძანეთ სასტუმროებს ამზადებენო. ვინ უნდა ჩამოვიდეს ამ სასტუმროებში? შეუძლებელია რომ ამ სასტუმროებში ახლა ანუ ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ფოკუსირებული უნდა ვიყოთ ისევ შიდა ტურიზმზე. იმიტომ რომ გარე ჩვენ ვერ გავალთ. ცნობილი ფაქტია, მაგრამ კი ახლა სპეციფიკური რაღაცა არ თუ გაინტერესებთ, მე მოგიყვებით მოკლედ რა. აი ძვა სასროვანი დაავადებები აქვს ძალიან ბევრ ბავშვს. კი, ვიცი, ანუ მე პლასკასტოპიას კი ბატონო, მე ანუ აუცილებელი არის მაგნიტური ქვის. შავ ზღვაზე, სადაც ჩვენ ბავშვობაში ვისვენებდით, იყო ურეკი, ცხოვრობდა ბიძაჩემი და ანუ ჩვენ ვიყავით ბიძაჩემის ხშირი სტუმრები, ხო? უბრალოდ რომ გავაგრძელო, ესე იგი, ისი თქვა მინდა რომ
რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ, რომ ანუ ისე დავიჭიროთ შუალედი, რომ კრიზისის შემდეგ, ანუ კორონას გადავლის შემდეგ, ერთი ეს როგორ გადავლის კიდე ხო არ ვიცი, შეიძლება დარჩეს ისეთივე ვთქვათ ვირუსად, როგორიც არის ვთქვათ წითელა და ყბაყურა და 1000 სხვა რაღაცა. ანუ უნდა მივეჩვიოთ ჩვენ მასთან ერთად ცხოვრება. შიციც ხო ესეთი სახიფათი იყო, ხო გახსოვთ არა? დღეს ახლა ჩვენ რეალურად ხო ცხოვრობთ შიცთან ერთად. მივეჩვიეთ როგორ უნდა ვიცხოვროთ შიცთან ერთად, ხო? ეს ვირუსით სავარაუდოდ როგორც ექიმები ამბობენ იქნება ასეთი, ხო? ხა ის რაც არის, ხო, აი ეს რაღაცა ზომები რაც არის მიღებული, ხო, არ ვიცი, აი ის არის რა, ხა ჩემი მეგობარი თამუნა ბერძენიშვილი მეუბნებოდა, რომ თაწმინდაზე ცხოვრობს იქ ზემოთ რა და აი 9 საათზეო სახლი და ხა აი 9 საათზე იქ რა უნდა იქ გამოსვლა, ესე იგი ვერ გამოვდივარ ამ კომენდანტის საათის გამო. სტრესის ის არის ეს მომატებელია და რატო აკეთებენ? მაპატიეთ რა, ხა შეიძლება არ ზღიდეს საუბარი. აი მე მართა წაკითხული მაქვს რაღაც უცნაური წიგნი იყო, აი ბერლინი რო აიღეს ამ რუსება და შემდგომი ზონება დაიყოს, ბერზარინი იყო ესეთი ესა გენერალი და აი სხვადასხვა იმებში, სარდაფებში და იმებში ჩარჩენილი ნაცისტები იყვნენ და ისინი ღამე ესრობდნენ ჯარისკაცებს, ძალიან ბევრი ინგლისელი ჯარისკაცი მოკლეს რაღაც. ესეთი ამბავი როცა კიდე მესმის რა, რომ იერარქიანი ხალხისგან ქალაქის გაწმენდა. აქ რა საჭო თან 9 საათიდან რატო 12-დან იყოს დილის 6 საათამდე? ხა თუ კი რაღაცების გატეხვა და მამაძაღლობა ხდება, ესა ღამის 3 და 5 საათამდე დილისა, ხო? არის იცი დასაბუთება აკლია ამათ ძალიან ბევრ ესეთ განზრახულობებს და გადაწყვეტილებებს. ხო, ზოგადად კი და აი ვიცით სადღაც გაიგებენ, სადღაც ესე ხდება. რჩება რაღაცა ინფორმაციის ვაკუუმი, რაც ახლა დასაბუთება მაინც ის პრობლემა. ეს ზუსტად ამას ვამბობ. აი ინფორმაციის ვაკუუმს არ უნდა ტოვებდეს. ბევრი რაღაცა რაც შეიძლება ვთქვათ საზოგადოების ერთი ნაწილისთვის იყოს გასაგები, მაგრამ საზოგადოების მეორე ნაწილისთვის ეს იყოს აბსოლუტურად გაუგებარი. მაგალითად, მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მოქალაქეთა აბსოლუტურად, აი უმრავლესობისთვის გაუგებარია კომენდანტის საათი. აი მაგალითად, ნებისმიერ სოფელში რომ შევიდეთ, მათთვის გაუგებარი იქნება, ხო? ანუ ამას ჭირდება ახსნა. ეხლა მე მესმის რომ ახსნას რომ დაიწყებენ, ხო? იქ შეიძლება აღმოჩნდეს ისე რომ საქართველოს მთავრობა, ხო, რომელიც ვთქვათ აი კრიზისში კარგი მენეჯერი აღმოჩნდა, შეიძლება გამოაშკარავდეს რომ კრიზისისთვის ასე გამოვიდა რომ მოუმზადებლები ვიყავით, იმიტომ რომ 28 იანვარს არის პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური დოკუმენტი კორონასთან დაკავშირებით და ჩვენ უკვე ვართ აპრილში და აი რო დავთვალოთ, გავიგე რომ თქვა პირველი ეტაპი კარგად გავიარეთ, მესმის რომ თქვა სხერპლი არ იყო და ასე შემდეგ, მაგრამ ამის მერე რა ხდება? ნახეთ, გავიდა უკვე 1 თვე და 1 თვის განმავლობაში არის საუბარი ერთი და იგივეზე. მე უკვე როგორც მოქალაქეს მაინტერესებს ამ 1 თვის განმავლობაში კიდე რა გავაკეთეთ? რასაც ხედავ 28 იანვრის მერე პირბადები არ არის ბაზარზე. სადიზინფექციო სითხე არ იყო ბაზარზე, ხო? ეხლა კომენდანტის საათი მიშველის თუ პირბადე და ის თუ რაც არის შესაბამისი. მოყვეს რა, ამის გარდა აი საავადმყოფოები არის შესაბამისად აღჭურვილი, ისიც კი არ ვიცი თქვათ, რამდენი პაციენტის მიღების პოტენციალი გაგვაჩნია რეალურად დღეს ქვეყანაში, ხო? აი ამ კითხვებზე პასუხები უკვე მიგვიყვანს იქამდე, რომ ქვეყანა არ აღმოჩნდა მომზადებული ასეთი ტიპის ვირუსის. კიდევ ერთი საკითხი. ჩვენი მისიები ვთქვათ, აი იგივე თქვა ხა მე მაგალითად არ ვიცი ეს ორი ვარიანტია, ხო? ან ამერიკის დაზვერვა ჩავარდა, რაც არ მჯერავს, უფრო მეორე მგონია, რომ ამერიკის დაზვერვას არ მოусმინა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა და არ ჩათვალა, რომ ეს იყო სერიოზული ინფორმაცია. ეს ამბავი ჩინეთში ვიცით რომ სადღაც დეკემბერში იწყება, ანუ აი ღია წყაროებს ტვიტერს და ბოლოდანაც კი ისმოდა უკვე. აი ყოველ შემთხვევაში აი პირველი რაც მე ესე იგი ტვიტერზე რაც ვნახე იყო სადღაც დეკემბერში, ხო? ესე იგი დეკემბრის მერე არ ვიცი ხა ყოველ შემთხვევაში მე ასე ვმუშაობდი რა, როცა რაღაცა ისეთი რაც თქვა შეიძლებოდა საინტერესო ყოფილიყო, რომელიც თქვა რაღაცა გავლენას იქონიებდა, ან პოტენციური გავლენა შეიძლება ქონოდა თქვა ჩვენ სახელმწიფოზე, ამ თემას ჩაუждდებოდი ხოლმე და ვადევნებდი თქვა რა ხდება, ხო?
აი დაწყებული არ ვიცი იმიდან რაღაც ბიუჯეტის კრიზისთან დამთავრებული რაღაცა ეპიდემიის გავრცელებით, ხო? აი, როგორ შეიძლება ვთქვათ, ეგეთი რაღაცა როგორ უნდა გამოგეპაროს? ან მარტო იმაზე ხო არ უნდა იყო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ვთქვათ, სუპერ სახელმწიფოა, რასაკვირველია, მარტო იმის იმედად ხო არ უნდა იყო, ანუ შენც ხომ უნდა აგროვებდე რაღაც ინფორმაციას, ხო? ადვილი მოსაპოვებელია. რისთვის არის ახლა ეს? ხო, ახლა რაღაცა კამპანია დაწყებული, გაიგე რა კეთდება. არა. მოდი გავიგოთ რა გაკეთდა. მოდი ეს კითხვაც მაინტერესებს რა. მანამდე რა არის გაკეთებული. გავიგოთ, კი ბატონო, გაიგე რა კეთდება. მე მაინტერესებს ის კი არა რომ ვთქვათ, მარტო ის კი არა რაღაცა რეისი ჯერთი ამ რეისებთან დაკავშირებითაც პრეფერენციული სიები დგება რა. ეგ არ არის სწორი რა. მე მაქვს ურთიერთობა ჩვენს მოქალაქეებთანაც, მაქვს კიდევ ბევრთან ურთიერთობა, მათ შორის უცხოელებთან პრეფერენციული სიები დგება. არ არის ეს სწორი რა. მე მესმის ეს არ არის ადვილი საკითხი. მაგრამ პრეფერენციულ სიებთან დაკავშირებით ჩნდება კითხვები. მე ხა უბრალოდ არ მინდა რომ ამაზე თუ ვინმეს დააინტერესებს, შემიძლია იმათ ვისაც დააინტერესებს ამაზე ველაპარაკო. არის პრეფერენციული სიები. რატომ უნდა იყოს პრეფერენციული სიები? პრეფერენციული იმ გაგებით კი არა, სიტყვაზე ჯერ ვთქვათ დასნეულებული მომყავს, ბავშვიანები მომყავს, მოხუცები მომყავს. არა, ლოგიკაზე აწყობილი. სიას ვინც ადგენს, ის აკეთებს პრეფერენციებს, ხო? ეხლა არის გადაბრალება ავიაკომპანიიდან იმაზე, საელჩოზე და ასე შემდეგ. კარგით, ეხლა ეს პინგ-პონგი ვის უნდა მოატყუო, ხო? ანუ როცა ვამბობ თქვათ რა კეთდება, რა არ კეთდება, მოდი ისიც ვთქვათ რა და აი ნაწილში რა არ კეთდება, იქნებ თქვათ სხვა აზრიც არსებობს, რომელიც მისაღები აზრია და ეხმარება იმას, რომ გავაკეთოთ რაღაცა, ხო? არა? ანუ ასეთ სიტუაციაში ხო არ ვთქვათ მთავრობის მხრიდან თქვათ გაჯიუტება, რომ განსხვავებული აზრი არ უნდა მიიღოს და ასე შემდეგ. არც ეს არ არის სწორი, ხო? აცრილები არიან. ეს არის ისეთი სიტუაცია, როდესაც ყველა აბსოლუტურად მთელი საზოგადოება თანხდება იმაზე, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ყველანი ვართ სახელმწიფოსთან და ხელისუფლებასთან ერთად, რაღაც რამდენიმე გამონაკლისის გარდა, ხო? არ ვიცი, აი მაგალითად ჩვენთვის ჯერ კიდევ გაუგებრად რჩება, სად არის თქვათ ქართული ეკლესია, მაგრამ ძირითადად საზოგადოება ვართ ყველანი ერთად ვართ ხელისუფლებასთან ერთად, ოღონდ ხელისუფლებაც უნდა იყოს საზოგადოებასთან, ხო? ეს ხო არ არის, რა ქვია, ცალმხრივი მოძრაობა, ეს ყველა ვარიანტში ორმხრივი მოძრაობაა, მით უმეტეს ასეთი კრიზისების დროს. გეთახმებით, ისა, გია მაპატიათ რა, რეკლამის დრო და მომადგა და მოდი რეკლამის შემდგომ განვიხილოთ პრინციპში, აი ცოტა აი მაპატია რა, ცოტა ეშმაკურა და გადმოგვიგდეს რაღაც ნამცეცები და რომ ყველა ხელისუფლება ხალხზე და ბიზნესზე ვიფიქროთ. ამათ 2 მილიარდი დაახეთქეს და მე ნელა დაბქვეს რომ ეს იქნება აი რაც შენ გადასახადი იმას რომ გიპატიებენ ან გადაგიტანენ და რაღაც ეს არა და ბიზნეს დახმარება და დავდებთ უახლოეს ხანებშიო ბიზნესის ესე ვთქვათ არა სესხის გადავადება სინამდვილეში უფრო ცუდია ვიდრე იმიტომ რომ სინამდვილეში რაღაც პროცენტი სესხი ძვირდება ხო აი ამ თემებზე ვისაუბროთ მოდი რეკლამის შემდგომ და ახლა მე ვიცი რომ თქვენ ათენში ბრძანდებოდით თუ არა ვწდები საქართველოს 2010 წლამდე მე სხვაგანაც ვიყავი აი მე ახლა გამახსენდება რომ ისა მახსენდება მაშინ რა დაკა იყო ათენში მემარცხენეებს რომ ფაქტურად მთელი პოლიცია ებრძოდა მიტინგებზე და სამურავების დაწვა და ეგრე არ იყო მთლად მაგრამ ის მემარცხენეები მე ხელისუფლებაში მოვიდნენ ხო ეგ არის ეს და ეს მემარცხენეები ეხლა არიან ოპოზიციაში კი ეხლა არიან კი ვიცი და ამ ნაწილშიც რაღაც თვალსაზრისით საბერძნეთსაც რაღაცეებში აი ეხლა მემარჯვენე მთავრობა ყავთ და მოულოდნელად ანუ პრემიერ-მინისტრი არის ტრადიციული ასე ვთქვათ პოლიტიკოსთა ოჯახიდან მამა პრემიერ-მინისტრი იყო 60 წელი პოლიტიკაში, კი ბატონო. მოდი რეკლამის არა რა, ზეც ყველა დიპლომას თავისი ესე ვთქვათ, ცოდნა გამოცდილების ეპიცენტრიდან რაღაცა გამოაქვს, იქიდან ჩამოაქვს. მე თქვენ ადგილას აი ხშირად ვესაუბრებოდი იმ ადამიანებს, ვინც წეს, ახლა თქვენ რა ბრძანეთ აი ამ ბილეთების ცვლუტობას, ეს ხო კლიშეა სქემაა. ეს არა იცი ლამაზი რომ
პატარა ქვეყნის ხელისუფლებები გულგრილობას იჩენენ და ამის აღკვეთას დროს რომ წელავენ და ამას სხვა მიზეზები აქვს რა შეიძლება მაგრამ ეხლა ამაში რომ სიტყვაზე ესეთ მიკრომენეჯმენტში პრემიერ-მინისტრი ხო ვერ ჩაერევა მაგრამ ნახეთ იმაში ხო შეიძლება იმის დალაგება და ჩარევა იმაში ხო შეიძლება რომ კადრები ნორმალურად შეირჩეს ეხო შესაძლებელი შემდგომი საუბრობთ დაგველოდეთ ხალხო ეხლავე დაგიბრუნდებით